ერთ პარტიულ პარლამენტში დღეს საკომიტეტო სხდომები იწყება. Შეიკრიბებიან საფინანსო, საპროცედურო, დიასპორის ჯანდაცვისა და გარემოს დაცვის საკითხების კომიტეტები. Დღესვე კომიტეტების თავმჯდომარეებსაც აირჩევენ. ოპოზიციის წარმომადგენლები, რომლებიც პარლამენტში არ შედიან, ამბობენ, რომ კომიტეტების მუშაობას გადამწყვეტი მნიშვნელობა არ აქვს, რადგან საკანონმდებლო ორგანოში ნებისმიერი სახის სხდომა ახლა საბჭოთა კავშირის უზენაეს საბჭოს ჰგავს. Მართველი გუნდის ოპონენტები დარწმუნებული არიან, რომ მეათე მოწვევის პარლამენტი ამ რეალობაში მუშაობა დიდხანს ვერ შეძლებს. Არავითარ მნიშვნელობა არ აქვს იმას პარლამენტში, ახლა ბიურო ჩატარდება, კომიტეტი ჩატარდება, რა ჩატარდება, ეს არის საბჭოთა კავშირის უზენაესი საბჭო მის ცუდ გამოვლენაში. Ეს იქნება აი კომუნისტური პარტიის საუკეთესო ტრადიციებში ერთპარტიული რაღაც წარმონაქმნი პარლამენტს ამას ვერ უწოდებ რეალურად, ცოტა უფრო რომ განვაზოგადოთ, რეალურად ხო სინამდვილეში მეორე მხარეს ასე მოხდა კრისტალიზება სიტუაციის, არის საბჭოთა კავშირი. პარლამენტი არ წარმოადგენს ხალხის, ქართველი ხალხის და ქართველი ამომრჩევლის ნებას. შეუძლიათ დაიწყონ მუშაობა, მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს მუშაობა ძალიან დიდ ხანს ვერ გაგრძელდება, იმიტომ რომ შეუძლებელია ქვეყანაში, ასე ვთქვათ, აი ესეთ პირობებში გაგრძელება პოლიტიკური პროცესის. ყველაფერი მზად არის იმისთვის, რომ უშუალოდ საპარლამენტო ცხოვრება აქტიური რეჟიმით დაიწყოს და შესაბამისად ჩვენ შევძლოთ ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების თაობაზე მსჯელობა.